ინფლაციის მაჩვენებელი ზრდა პირდაპირ დამოკიდებული არის როგორც ეკონომისტები ხსნიან ქვეყნის ეკონომიკურ და პოლიტიკურ მდგომარეობაზე, სანქცირებული ქვეყნის პირობებში ცხადია ინვესტიციები ქვეყანაში არ შემოდის, ნაკლები დოლარის შემოედინება, რის გამოც ინფლაცია თვიდან თვემდე, ისევე როგორც წლიდან წლამდე იზრდება. შედეგად დეკემბრის თვეში წინა თვესთან შედარებით მივიღეთ კიდევ უფრო დიდი ინფლაცია და შედეგად გაძვირდა პროდუქტები, განსაკუთრებით გაძვირდა სამომხმარებლო კალათა პირველადი მოხმარების პროდუქტები, რაც მოსახლეობას და ხალხს ყველაზე მეტად სჭირდებოდა, მათ შორის საახალწლო პროდუქტებში. ჩვენ ვხედავთ 100%-იანზე მეტ ფასდამად ისეთ პირველადი მოხმარების პროდუქტებზე, როგორიც არის მაგალითად მწვანილი, რომელიც დეკემბრის თვეში წინა წლის ამ თვესთან შედარებით 17%-ით არის გაძვირებული, ასევე ნიორი 46%-ით არის გაძვირებული, ბადრიჯანი 45%-ით, მწვანელობიო 43%-ით, პომიდორი 31%-ით, კივი 28%-ით, ასევე ათეულში გაძვირებული პროდუქტების მოხვდა ქორწინების ბეჭედი 958 სინჯის მქონე, რომელიც 28%-ით არის გაძვირებული, კომბოსტო 25%-ით, თვითმფრინავით მგზავრობა გაძვირდა, ასევე 23%-ით და კიტრი 21%-ით. ეს არის ტოპ ათეული იმ პროდუქტებისა, როგორც სხვა საქონლის, რომელიც გაძვირდა დეკემბრის თვეში. გარდა ამისა, გაძვირებული არის პირველადი ჯანდაცვა, მედიკამენტები, გაძვირებული არის ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, სხვა სამომხმარებლო პროდუქტები, ასევე გაძვირებული არის თამბაკო და ალკოჰოლური სასმელები. მოსახლეობას, რომელსაც ჩვენ ვესაუბრეთ, აცხადებენ, რომ მიუხედავად ფასების ზრდისა, მათი ხელფასი არ იზრდება, რის გამოც მათ თვიდან თვემდე თავის გატანა ძალიან უჭირთ. პენსიონერი ვარ, სხვა ვერაფერს ვერ ვაკეთებ და წარმოიდგინე ახლა გადასახადებია ყველაზე ძვირი და წამლები და გადასახადში არ მყოფნის 75 წლისა. არ მყოფნის არაფერში შვილი. რა ვქნა, მეხმარებიან შვილები და რაღაცა თითაკეთ, თორე ალბათ ან ვერ გავთბები ზამთარში, ან წამალს ვერ ვიყიდი. წამალს და გადასახადებს რო გადავიხდი, პურის ფული აღარ მრჩება საერთოდ. სიგარეტის ეწევა შვილი. ძალიან ძვირია და კიდე ძვირდებაო აქციზის ფასიო. ესეა მოსალოდნელია, მაგრამ ახლა მეტია თუნდაც. ბევრი რამეა გაზრდილი და ფასებიც არ გაზრდილი. თქონდა ვისაც პატარა შვილები ყავს და ასე შემდეგ და ზოგი არც მუშაობს, მაგრამ რა თქმა უნდა ძალიან იმოქმედებს. საახალწლო სულ ყველაფერი იყო მომატებული. არა რეალური ფასად. მარტო აქ კი არა, მაღაზიებშიც არის აწეული ფასი. ახლა უბრალო ადამიანს უკვე უჭირს რომ რაღაცა იყოს, რადგან ახალი წელია, უკვე დაგავდა კიდევ. პენსიონერი კაცი ვარ და ჩემთვის ძალიან მიჭირს წამალი ვიყიდო, წამლებით გაძვირებულია და სულ ყველაფერი. საჭმელს ხო საერთოდ ლაპარაკი არა. ახლა დადიხარ რომ პატარა ცოტა იაბად რამე იშოვა და ვერ აყიდო. არა რეალური ფასებია. სახელმწიფო ნაწარმს რო აქვს მომატებული, იმათ უთხარი თუ არა, ამან რა ქნას ამ ბაჯი ბძალო დღე და ღამე ამ პრინცი რო გახდა ორმაგი, ღვინო რო გახდა ორმაგი. მოწონებით როგორ მომეწონება, რანაირად მომეწონება ახლა ეს ხო შესაბამისად ეს ყველაფერი სოციალური ფონი რო ასე რო ძვირდება და პროდუქტი რომ აძვირი, მე ყველაფრის გაძვირება ხდება და ვეღარ ახდენს ადამიანის სხვა რაღაცაზე ორიენტირებას და ძირითადად არის საკვებზე დამოკიდებული და მოწონებით ნამდვილად არ მომწონს, მაგრამ ჩვენ რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ, ეს არ ვიცი. როგორ შეიძლება მომწონდეს, როცა ხელფასი არ არის შესაბამისი ფასები. სკოლაში უმუშაობს, 3 შვილი მყავს და არ ყოფნის 2 კვირა თუ გვეყო, ეს კიდევ კარგია რა, ნამდვილად ძალიან დიდი ფასები. თილი ელემენტარული, რაც აუცილებელია ბავშვებისთვის, ესეც კი მინიმალური რაოდენობით ვიყიდეთ რა. საარსებო მინიმუმია ალბათ ის, რაც არის ჩვენი ხელფასი იმ ფასებთან შედარებით. ეხა ფასები მომატებული არის ვიცით, მაგრამ რა უშველოთ. ეკონომისტები შიშობენ, რომ ინფლაციის დონე და შედეგად პროდუქტების ფასები მოიმატებს, გამომდინარე იქიდან თუ რა პოლიტიკას, როგორც ეკონომიკურს, ასევე საერთაშორისო პოლიტიკას ატარებს ჩვენი ქვეყნის მთავრობა. აქედან გამომდინარე ეკონომისტები აცხადებენ, რომ თუ მდგომარეობა არ შეიცვალა სანქცირებული ხელისუფლების პირობებში, ფასების რეგულირება იმას, რასაც ხედავთ 12 წლის განმავლობაში, გაგრძელდება უფრო მასშტაბურად და სამწუხაროდ უფრო მოიმატებს.
საქართველოში ბოლო 30 წელია ქართული ეკონომიკა და ლარი თავარი საფინანსო ვალუტა სწორდება დოლართან მიმართებაში და როდესაც გაქვს დოლარის შემქმნელ სახელმწიფოსთან ეკონომიკური და პოლიტიკური პრობლემა, ეს თავისთავად გამოიწვევს საქართველოში ვალუტის შემოდინების შემცირებას, ინფლაციას და ფასების ზრდას. როდესაც საქართველოში ყავს სანქცირებული ხელისუფლება, ეს ერთგვარად ქმნის საკმაოდ მძიმე ეკონომიკურ რეალობას იმ კუთხით, რომ რეპუტაციული ზიანი და მათ შორის სამართლებრივი ზიანი ადგება ქვეყანას, მცირდება საკმაოდ მსუყე ნაწილი საინვესტიციო პორტფელის, მცირდება საქართველოში პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, მცირდება საქართველოში საფინანსო ტრანსფერები. Სახლებობაზე სურსათი აისახება ნეგატიურად. სურსათში თითქმის ყველა, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი არის გაზრდილი, განსაკუთრებით ხაზი უნდა გაესვას იქეთ ცხიმოვნებს ეგრეთ წოდებულს, ასევე ვთქვათ, ბაღჩეულს, რომელსაც ყოველდღიურად ვთქვათ, მოხმარებაში მოსახლეობა იყენებს, წვანებს და ასე შემდეგ. და ფიქსირდება ჯანდაცვის მიმართულებით, ეს მეორე ძალიან სენსიტიური, ასე ვთქვათ, ნაწილი არის. ყველაზე მეტი განშლა მოსახლეობაზე სწორედ ჯანდაცვას და სურსათს აქვს. სწორედ ამ ნაწილში გვაქვს ინფლაცია. მოსახლეობის შემოსავლები არის, ასე ვთქვათ, მწირი და განსაკუთრებით 600,000 მოქალაქეზე მეტი ჰყავს სიღარიბის ზღვარზე, ეს მასზე აისახება საკმაოდ ნეგატიურად. ეს ინფლაცია თავიდან ბოლომდე არის განპირობებული ივანიშვილის არასწორი ეკონომიკური პოლიტიკით. ჯერ კიდევ 2016 წლიდან დაიწყო ეს პროცესი, მაშინ როცა აქციზის გადასახადის ზრდა გადაწყვიტა ხელისუფლებამ იმისთვის, რომ საბიუჯეტო შემოსავლები გაეზარდა აქციზის სხვადასხვა პროდუქციაზე, იყო ეს თამბაქო, იყო ეს საწვავი, ნავთობპროდუქტები, ალკოჰოლი და ასე შემდეგ. და ამას რა თქმა უნდა დაემატა ის არასწორი საგარეო პოლიტიკა, რომელიც ბიძინა ივანიშვილი საკუთარი რუსული ინტერესების გატარების გამო ქვეყანას აქცევს იზოლაციაში. 2024 წლის დეკემბერში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონე 2.7% შეადგინა, მიუხედავად იმისა, რომ ციფრული მაჩვენებელი დიდი არ არის, როგორც აქციის მონაცემებით ირკვევა, სამოხმარებლო პროდუქტებზე ფასებმა საგრძნობლად იმატა.